დიდი მადლობა ბატონო თემურ მობრძანებისთვის. ჩვენ ვიწყებთ გადაცემას ღმერთის ჰიპოთეზა, რომელიც იშვა ლაპლასის ცნობილი ფრაზისგან, რომელიც მან ნაპოლეონ ბონაპარტს მოახსენა, უფრო სწორედ იმპერატორ ნაპოლეონს, როდესაც წარუდგინა თავისი ცნობილი შრომა და ნაპოლეონმა კი ჰკითხა: ამ ხელა შრომაში ღმერთის ადგილი თუ აღმოჩნდა? და ლაპლასმა უპასუხა: მე ასეთი ჰიპოთეზის აუცილებლობას ვერ ვხედავ, სერ. გავიდა საუკუნეები. ჩვენ ფიზიკა ვისწავლეთ 19 საუკუნის პირველ ნახევრის დონეზე სამწუხაროდ სკოლაში. და გული მწყდება იმაზე, რომ ვერ გავეცანით იმ თეორიებს, რომელიც 19 საუკუნის ბოლოდან დაიწყო, 20 საუკუნე ხომ საერთოდ ფიზიკის საუკუნე იყო და აგერ 21 საუკუნის ბოლოსაც და დასაწყისშიც საოცარი აღმოჩენები მოხდა ფიზიკაში. და სამწუხაროდ რიგითი მოსწავლისთვის, თუ აქედან გამომდინარე რიგითი ადამიანისთვის, ეს ყველაფერი მიუწვდომელია და სამყაროს სურათს ამის გამო შესაძლოა მრუდად ხედავს. და მინდა შევივსოთ ეს დანაკლისი და გავაგრძელოთ იქიდან, სადაც გავჩერდით სკოლაში. და სკოლაში გავჩერდით ზუსტად მახსოვს ფიზიკის სახელმძღვანელოს, რომ გადავშლიდით. ბოლოში იყო ჩანართი, რომელიც, ასე ვთქვათ, თავდაპირველ წიგნში არ იყო და შემდეგ აუცილებელი გახდა დამატება, იმიტომ რომ რაღაცა მაინც ინფორმაცია მოსწავლეებს უნდა ჰქონოდა და ეს იყო აინშტაინის სპეციალური ფარდობითობის თეორია. იახ, აი ამის თაობაზე მინდოდა თქვენი აზრის მოსმენა. ია, სწორედ ამდენი ბატონოკობა, ის ცოდნა, რაც ჩვენ სკოლაში ვაძლევთ, არ არის საკმარისი. თუმცა აი ბოლო ხანებში უკვე შემოვიდა და განსაკუთრებით ფიზიკა-მათემატიკურ სკოლებში ასწავლიან ელემენტებს საფარდობითობის სპეციალური თეორიის. ეხა ეს აუცილებელია, იმიტომ რომ სამყარო უფრო რთულია, ვიდრე ეს ეგონა ნიუტონს. აღმოჩნდა, რომ ის აბსოლუტური ცნებები, რაზეც ლაპარაკი იყო, დროზე და სივრცეზე, არ არის უბრალოდ სწორი. და ეს არ ჩანდა ჩვეულებრივ ყოველდღიურ ცხოვრებაში, ეს მხოლოდ რაღაც სპეციფიკურ გამოვლინებებს იძენს, როდესაც სხეულთა სიჩქარეები არის დიდი. აი მე ხა გამახსენდა 1905 წელს ფარდობითობის თეორია დაწერა სპეციალური ინშტეინმა. 2005 წელს გუეთეს ინსტიტუტში მე ვესწრებოდი, გერმანელებმა ჩამოვიტანეს ფილმი კომპიუტერული სიმულაციებით გაკეთებული, ის რაც არიცოდა თვითონ ენახა თვითონ ინშტეინს. ძალიან კარგად იყო გაკეთებული კომპიუტერზე, ეს მაშინ სად იყო კომპიუტერი, ხო, 905-ში. და რა ხდება, როდესაც სიჩქარეები მატულობს, აი ვიზუალურად ეს შემოკლება, მანძილების დროის შენელება, ძალიან კარგად იყო გაკეთებული. ეს თვითონ ინშტეინს არ უნახია, მაგრამ აზრობრივად წარმოედგინა. ცდისეულად ეს არ უნახე. ეხლა უკვე ეს ყოველდღურად დასტურდება. ეხლა ორ მაგალითს მოვიყო, რომელსაც ჩემ სტუდენტებს მე ყოველთვის ვეუბნები. აი რატომ ანათებს მზე? ხო, თითქოს ეს ტრივიალური კითხვა, მაგრამ ამის ახსნას უნდა ცნობილი აინშტაინის ფორმულა ეუდრის mc კვადრატს, ეს რო აიხსნას. ხო, იმიტომ რომ დავუშვათ 1 გრამი რო ავიღოთ, ციარი კოლოსალურად დიდი რიცხვი, 3000 კილომეტრი, ხო, და წარმოიდგინეთ 1 გრამს რა ენერგია აქვს. აი ამ ენერგიას დაახლოებით თვალწინები წამში კარგავს 8000 ტონას. ეს გამრავლებთ ხა c კვადრატზე, ამიტომ ამხელა გამოსხიება. და მეორე, აი ეხლა თანამედროვე ამაჩქარებლები ყველა ვიცით, ჟენევაში განსაკუთრებით ძალიან დიდი, ყველაზე დიდი ამაჩქარებელია, იქ ყოველ წამს დაიკვირვება ესეთი უცნაური მოვლენა, რომ აი ნაწილაკი რომ მოფრინავს, მისი სიცოცხლის ხანგრძლივობა საკუთარ სისტემაში დაუშვათ არის 5 წამი და ლაბორატორიაში შეიძლება იყოს 5-ზე მეტია. გესმით? ანუ ეს დრო დაიწყო დრო, ასე ვთქვათ, აღარ არის აბსოლუტური და თქვენ უკვე შეეხეთ თეორიის ელემენტებს. ელემენტებს და სათქმდება ეს ყოველდღიურ ცხოვრებაში. უკვე ეს არ არის რაღაც თეთრი ყვავების თეორია და განყენებული რაღაც. მოდი, მოდი თეზისები და პოსტულატები ჩამოვაყალიბოთ. კი ბატონო, თემურ რომ ჩვენ უკვე გავუსწარით და უკვე მათი ოპერირება დაიწყეთ, როდესაც ჯერ არა გვიხსნია. ნუ ანონსის სახით რაში მდგომარეობს ეს საოცარი ეფექტები ამ ფარდობითობის სპეციალური თეორიის? აქ არის ორი ძირითადი პოსტულატი, ორი პოსტულატი უბრალოდ. ერთი, რომ ეს გალილეიდანაც მოდის, რომ ყველა ფიზიკური მოვლენა ინერციულ სისტემებში ერთნაირად მიმდინარეობს, არც ერთ სისტემას არ აქვს უპირატესობა, ეს გალილეის დროსაც იყო და დარჩა. და მეორე, ყველაზე დიდი სიჩქარე არის სინათლის სიჩქარე, 300,000 კილომეტრი წამში ვაკუუმში. რაც არ უნდა ცდები ჩავატაროთ, ამაზე მეტი სიჩქარე არ არსებობს. იყო მცდელობები, ეგრეთ წოდებული ტახიონების თეორია, რომ სინათლის სიჩქარეზე მეტი იყოს, მაგრამ თეორემა განიცადა კრახი. აი ეს არის ზემოდან შეზღუდვა, ცოტა რთული კი აზროვნებით, თუ რაღაცა გზღუდავს, მაგრამ რეალურად ასე არის მოწყობილი. აქ ეს წამოვიდა მაიკლსონ მორლის სტიდან,
აი ძალიან მარტივად რო ახსნათ, ახლა მე სამწუხაროდ მის ჩვენების საშუალება არ მაქვს. აი წარმოიდგინე, დედამიწა მზის გარშემო ბრუნავს საკმაოდ დიდი სიჩქარით. ეს არის 30 კილომეტრი წამში. აი ფანარი რო გავიღო და გავუშვა დინ რა ქვია მოძრობის მიმართულები და საწინააღმდეგო. ახლა სკოლაში ჩვენ უამრავი ამოცანა გვაქვს ამოხსნილი მდინარის მიმართულებით ნავის სიჩქარეზე ამატება და საწინააღმდეგო. თითქოს აქეთ უნდა ყოფილიყო 330, აქეთ 270,000, ხო? არის 300,000. აი ეს ფაქტი რომ აი ეს ანგრევს ნიუტონის ანუ სიჩქარე არ იკრიბება. როდესაც სინათლის სიჩქარესთან გვაქვს საქმე, არ იკრიბება. სულ არის დედამიწის სიჩქარე არ ემატება, არ აკლდება. არ აკლდება და ამას მე მოყვა ის რომ ჩვენ იძულებული გავხდი დაგვენგრია დროის უბრალოდ თეორია ინშტეინი იძულებული გახდა დაენგრია და ეს ექსპერიმენტულად უეჭველად არის დადგენილი მაიკელსონის და გულის ხომ სწორედ მას რომ დედამიწის საკმაოდ მაღალ სიჩქარეს არ ემატება სინათლის არ იკრიბება და არ აკლდება. არ აკლდება და ეს ჩვენ ახლა უკვე ის მდინარე. კი, მაგრამ აქედან ხომ გამომდინარეობს, რომ ერთადერთი ახსნა ამისი არის, რომ დრომიდი სხვადასხვანაირად. სხვანაირად ამას ვერ ახსნა. ანუ დრონელდება? რა თქმა უნდა. როცა სიჩქარე მაღალია, რა თქმა უნდა, დრონელდება. დიახ, სწორად მიხვდით. აი მოძრავ მატარებელში რო ჩაჯდე თქვენ, ანა რაკეტაში და მან აიღოს ძალიან დიდი სიჩქარე, დრო უფრო ნელაწევა, მისი საათი უფრო ნაკლებს აჩვენებს, ვიდრე თქვენ რომ აქ დარჩენილი ხართ დედამიწაზე. და სინათლისთვის დრო საერთოდ არ არსებობს, გაყინულია. დრო არ მიდის. დრო გაჩერებული. კი, ეს პირდაპირ ფორმულებიდან ჩანს და ეხლა მის შესახებ ძალიან მოკლედ გეტყვით, აქ პუანკარეს როლი აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ. პუანკარე მეგობრობდა ფრანგ იმპრესიონის მხატვრებთან, მონე, მანე, რენუართა და მან პუანკარე, ანრი პუანკარე, ცნობილი ფიზიკოსი და მათემატიკოსი, ხო. და მან პირველმა გამოთქვა ეჭვი, რომ დრო შეიძლება იყოს აბსოლუტური. ეხლა ძალიან მოკლედ ვიტყვი. ფრანგმა იმპრესიონისტებმა მხატვრებმა იმპრესიონიზმი რას ნიშნავს? იმპრეჟენ, ხო, ესე განწყობა, ხო? შთაბეჭდილება. მათ დაანგრიეს ის, აი მანამდე იყო როკოკო, ბაროკო სტილი, რომანტიკული სტილი, ხო, რომ წინ წამოწიეს ხელოვნის როლი. ნუ მხატვრის ამ შემთხვევაში მე ეს მუსიკაშიც გადავიდა დებიუსი, რაველი და ასე შემდეგ. რომ თავარია მხატვარი რა განწყობაზეა, რა შტაბისტების ქვეშა იმ მომენტში. აი მაგალითად მონეს სურათია კიოლნის ტაძარი დილას და საღამოს. ერთი და იგივე ტაძარი სხვადასხვანაირად დახატული. ხა განათება კია ღამეს და საღამოს, მაგრამ მხატვარია სხვადასხვა განწყობაზე. ამიტომ სხვადასხვანაირად მე წამოვიდეს პიკასოს კუბიზმი და ესენ ყველაფერი, თვითონ თავარია მხატვრის ემოცია. არის კიდე ერთი ნაკლებად ცნობილი მხატვარია ფრანგი, პირდაპირ ესეთი სურათი აქვს, გაჩერებული დრო. ბუხარია დახატული, ბუხრისთავზე საათი და საათი ცისრებია გატეხილი. აი ამან ამ მეგობრობამ, ამ აუცილებელია ასე ვთქვი, ეს ყველა დიდები ვინც იყვნენ, ძალიან განათლებული ხალხი იყო აინშტაინის ჩათვლით, ათქმევინა რა ქვია პუანკარეს, რომ დრო შეიძლება იყოს აბსოლუტური. მე ძალიან ინტენსიური მიმოწერა ქონდა აინშტაინთან და ნუ აი ამ უბრალოდ ჩამოყალიბებული არ ქონა ცხადი სახით, რა ქვია პუანკარეს ეს აინშტაინი მე უკვე მიხვდა, მას და უკვე ჩამოყალიბდა ცხადი სახით. მან კიდე ერთი უცნაური რაღაც ეს აუცილებლად უნდა აღნიშნოს, აი ჩვენ რო ვასწავლით ორი ძალიან ეს რაღაც აი ლორენცის ჯგუფი, ლორენც მეცნიერი, ლორენც ფიქრობდა პუანკარეს, ლორენცის გარდაქმნილი პუანკარეს ჯგუფი, მინკოვსკის სივრცე, სად არის აინშტაინი და ქვია აინშტაინის პარტიკულების თეორია. ამ ადამიანმა უბრალოდ სწორა დაალაგა მანამდე არსებული ცოდნა და რა ქვია ამ დაალაგების შედეგად მე უკვე კარგად წავიდა ყველაფერი. და აინშტაინმა ნობელის პრემია ფარდობიტობის თეორიისთვის არ მიუღია. არა, ფოტოეფექტი მიიღო. ესე ძალიან უცნაური ის არის, ხო? ანუ ეს უზარმაზარი თეორია, არა, ხა მანდ ორჯერ არ შეიძლება ნობელის პრემია, თორე რა თქმა უნდა ეკუთვნოდა განსაკუთრებით ზოგადი თეორიის. აა, ესეთი პრინციპი არის. აა, ორჯერ არ შეიძლება. ერთადერთი არის მარია და ჟულიო კიურები. ოღონ ერთ ქიმიაში, ერთხელ ქიმიაში, ერთხელ ფიზიკაში. აა, იმავე საგანში არ შეიძლება. თვითონ დებულებაა ესეთი. და მათემატიკოსებში არ გაიცემა, იცით ხო, ამას თავისი მიზეზები აქვს. და გაბელის პრემია, რომელსაც ეძახიან. ნუ ეს უფრო პრესტიჟულია ეს. რა თქმა უნდა. ხო, ასე რომ ფარდობიტობის ეს თეორია, სპეციალური თეორია უკვე შემოდის ჩვენს ცხოვრებაში. მეორე ეფექტზე მინდა თქვენ ყურადღება. დრო ნელდება. და სივრცეს რა მოსდით? თქვენ ზანეთ რომ
სივრცე ბრტყელია, სივრცეც არაფერი. სამგამზონებია სივრცე, X, Y, Z კოორდინატებს. ამას უკვე გრავიტაცია ამრუდებს და აქ უკვე შემდგომ. ეს ხო 905-ია, 916-ში დაწერა ფარდობიტობის ზოგადი თეორია, სადაც უკვე ჩოლებრივ სივრცესაც უკვე მოვიდა რაღაცები. კერძოდ მრუდება გრავიტაცია ამრუდებს. მაგრამ მე ასეთი რამეც მსმენია, რომ თუ სინათლის სხივის სიჩქარეს უახლოვდება. არა, ის სიჩქარე მოკლდება მანძილები. ამაგაგებით კი რა. ანუ სიგრძე კლებულ. მაგრამ თვითონ სივრცე ბრტყელია ის. ამრუდებს მარტო გრავიტაცია. ხო, და მოკლდება მას კი, ესე იგი, აი ხა მე რომ თუ მაქა კალმისტარი, რო ავიღო აი პასტა, ხო? და აი ესე ამოძრავო, ხო? მოძრაობის მიმართულებით ეს ნენელა მოკლდება. პერპენდიკულარული მიმართულებით რა ძღაპანს გავს ეს? არა, არის. თქვენ ძანეთ რომ ესე დრო ნელდება, ეს სინათლის ხივისთვის საერთოდ ჩერდება. ჩერდება. კალმისტარი მოკლდება. მოკლდება და თუ ეს მეცნიერება? არა, ცთაა ჩვენებს ამას. ანუ ეს ყველაფერი დიდარი დადასტურებული. წეგან ხო თქვი ჩვენ 30 და ეს ყველაფერი გამომდინარეობს იქიდან რომ სინათლის სიჩქარე უცვლელია. აქედან მოდის ყველაფერი. და არიკრიბება. ეს რო ავხსნათ, აი ესეთი რევოლუციური რაღაცები უნდა ვთქვათ. სხვანაირად არის. ამ ერთი თეზისიდან გამომდინარეობს ეს სასწაულები. დიახ, სწორად ბრძანა, დიახ. დრო რო ნელდება, ეს რო მოკლდება, ყველაფერი მოდის აქედან. და ფოტონმა თუ ავს იმოძრავა, სიგრძე საერთოდ არ იქნება ნოლამდე და ამის ისა რა ქვია, ზომა. ამ მიმართულებით. ამას მათემატიკურად ყველაფერი ჩვენ მესამე კურსზე ვასწავლით. ხო, ასე რომ ეს გრძელდება ეს უცნაურობა და ეხლა კიდე ერთ ამას დამავიწყდები თქვა. ძანეთ. იმანუელ კანტმა ჯერ კიდევ აი, როდესაც მისი მიგონე წმინდა გონების კრიტიკაში აქ თქვა ასეთი რამის, ხო, აგნოსტიკოსი იყო, ცოდნას უარყოფდა უყურეთ. შემეცნებავს პროსურად, რომ მან თქვა რა ის საგანი ვეშვსიბე, საგანი თავისთავად. ანუ მე ვერასოდეს ვერ გავიგებ თუ როგორია, რასაც მე ვსწავლობ ჩემი დაკვირვების გარეშე. ეს წინვალე დადასტურდა ორ თეორიაში. პირველი დადასტურება ფარდობიტობის თეორიაში სპეციალურში და მეორე კვანტურ მექანიკაში. ნუ ის მე თუ იქნება საშუალება კიდე ვილაპარაკებ. რა უყურეთ ახლა მაგალითად სულ მარტივი. რახან სინათლის სიჩქარე ყველაზე დიდია, აი მაგალითად მზიდან ჩვენამდე სხივი მოდის 8 წუთი. ნუ 150 მილიონი კილომეტრია უნდა გაყოს 300,000-ზე და გამო 500 წამი. დაახლოებით 8 წუთი. ანუ იზმზე როგორია მე ვერასოდეს ვერ ვიგებ იმ მომენტში. 8 წუთით გვიანდელ მზეს ვიგებ. და შეიძლება იყოს შორეული ვარსკვლავები, შეიძლება მილიონი წელი მოდიოდეს იქიდან სიგნალი და შეიძლება ეს ვარსკვლავი აღარც არსებობს, დაშლილი იყოს. გესმით ხო? ანუ ჩვენ რომ ვარსკვლავიან ცას უყურებთ, ჩვენ კი ვარსკვლავების ანარეკლს ხედავთ, რომელიც შეიძლება უკვე აღარ არსებობს. შეიძლება აღარ არის. ანუ მე კანტისეული სწორია, მე ვერ ვიგებ საგანს როგორია, ხედავთ მთელი ზალით ამოქმედა ეს. და კვანტურ მექანიკაში, ატომურ ფიზიკაში უკვე ეს კიდევ უფრო უცნაურია, რომ გაზომვის გარეშე არ არსებობს ობიექტი. მე თუ არ უყურეთ რანაირი სიტუაცია, თუ არ გავზომე, ვერ გავიგებ როგორია, თუ გავზომე, ხელისგან მისხვდება. გესმით? აი ხა ძალიან სიტყვა მოიტანა, არის პარალელური სამყაროები ძალიან მოდაში ეს ახლა მათემატიკურად გამოდის ესე, ხო? უფრო რაში იყოს ამ ახლა აი გრავიტაციული ტალღები ახლა ხარ ხო აღმოჩნდა. აი ახამდე იყო დაკეტილი, არსებობს ეს სამყარო თავისთვის. რა ჩემთან არ შემოდის კონტაქტში. თუ არ შემოდის ჩემთან კონტაქტში, აზრი არ აქვს მას ლაპარაკს. კი ბატონო, უამრავ მათემატიკურად ლამაზი რაღაცაა, მაგრამ აი ხა გრავიტაციულმა ტალღებმა ეს ცოტა გაუნჯობესა სიტუაცია, რომ თურმე მათ შეუძლია ჩემთან კონტაქტის დამყარება გრავიტაციული ტალღების საშუალებით. და უკვე რეალურად შემიძლია ვილაპარაკო მართლა არსებობს თუ ეს ჩემი მათემატიკური რაღაცა ინსინუაციებია. ხო, ასე რომ აი ეს კანტისეული დებულება მთელი ძალით ამოქმედა. და კვანტურში კიდე უფრო საინტერესო რაღაცები ხდება. აუცილებელია ამის სკოლებში და დარერგვა, რომ ადამიანმა უკვე მე-10, მე-11 კლასში უნდა იცოდეს, რომ სამყარო ესე მარტივი არ არის, როგორც წარმოგვიდგენია. და აუცილებლად შეტანილია. მაგრამ ეს ბატონო, იმის ბრალი ხომ არ არის, რომ ფიზიკა მათემატიკური აპარატის გარეშე ძალიან აი ეს მართალი ბრძანდებით, მართლა რომ ისწავლოს ადამიანმა და სკოლის მათემატიკა ვერ მისდევს სკოლის ფიზიკასთან და ალბათ ამის ბრალია რომ მე-19 საუკუნის პირველ ნახევარში ვჩერდებით ჩვენ სკოლაში და რაღაცა პოპულარული იდეების სახე ასეთ სახალისო სახით მაინც გამოსავალი რაღაც უნდა აი როგორც ჩანართი გააკეთეს ხომ დაინახეს აუცილებლობა ავტორებმა ფიზიკის სახელმძღვანელოში ფარდობიტობის სპეციალური თეორიის ჩართვისა ალბათ რაღაც პოპულარულად ეს იდეები მაინც უნდა იყოს. უნდა იყოს. არა, არც ის რთული აპარატია სპეციალურ თეორიაში. აი ზოგადში კი.
მართლაც გამრუდებული სივრცე როა და იქ მაგალითად ჩვენთან მაგას ვასწავლით მაგისტრატურაში ბაკალავრიატის ფიზიკოსის ბაკალავრიატის მათემატიკური აპარატი არ არის საკმარისი რომ გაიგო მაგალითად რა შავი ხვრელი იქ მართლა რთულია ზოგა თეორიაში კიდევ ერთი ეფექტი დაგვავიწყდა რაც უფრო სწრაფად მოძრაობ თქვენი რელატივისტური მასა ანუ წონა იზრდება ხო აი მან ძალიან კაი კითხვა მან ეს სამწუხაროდ არასწორად ასავლიან სკოლაში და ზოგიერთ უმაღლესში უკვე ზოგორ უნდა გავიკოთ ეხლა მაგას გეტყვით თუ სხეულს რა ქვია არსებ თუ სხეული არსებობს უძრავ მდგომარეობაში გაჩერებული მაშინ ის ვერასოდეს ვერ მიაღწევს სინათლის სიჩქარეს. უძრაობის მასა თუ აქვს, ის სინათლის ხილვას დატომ, იმიტომ რომ ნენელა ეძება სიჩქარე და ხდება უსასრულო მასა და უსასრულო მასებთან ფიზიკას არ აქვს ლაპარაკი. ხო. და მეორე. თუ ის სინათლის სიჩქარით მოძრაობს, მაშინ სულ ამ სიჩქარით მოძრაობს ის. მაგალითად ფოტონი. ის ვერ შეანელებს. ვერ შეანელებს. აი როგორც სისხლი გაჩერებული. სისხლი ხო არ არსებობს გაჩერებული. თუ გაჩერდა კელტია ის და უკვე რა ქვია მაგაცა ქვია შედებს ის არ შეიძლება ის გაჩერებული არსებობს სისხლი სულ ასევე არის ესეც ფოტონი უნდა იყოს სულ მოძრაობაში და თან ერთი რაღაცა კიდე ოდესაც თანაბარ მოძრაობას უხსნით პირველ კურსელებსაც ერთადერთი შემთხვევა ოდესაც თანაბარი მოძრაობა არსებობს ეს არის სინათლის სიჩქარე დროის ნებისმიერ ტოლშვალეთში ტოლ მანძილებს გადის ეს სიჩქარით მოძრაობს, ხო? იმიტომ რომ ეს არის იდეალიზაცია. დანარჩენი არც ერთი შემთხვევა არ არსებობს, რომ თანაბარი მოძრაობა არსებობდეს. მოკლედ, ძალიან საინტერესო რამ მოვისმინეთ დღეს. მიუხედავად გავრცელებული მოსაზრებებისა და ეს ჩემი წონის ადამიანებს ეხებათ, მეგობრებო, თუ სწრაფად იმოძრავებთ, როგორც ექიმები გირჩევენ, თქვენი წონა გაიზრდება. ამიტომ თუ გნებავთ რომ წონა არ გაგეზარდოთ, არ უნდა იმოძრავოთ, ამას გვეუბნება ფიზიკა. ეს საჩემოდ კარგი რამე გავიგე. უძრავს ყველა ნაკლებს ნაკლებს აქტია. თანაც ძალიან ჩქარა თუ გაიქცევით, შეიძლება გაბრტყელდეთ ჩემო ბატონო თქვენი მოძრაობის მიმართულებით. თუმცა ამ ჩქარა მოძრაობას აქვს ერთადერთი პლუსი და შეიძლება ეს ორი გადაწონოს, რომ დრონელდება სტრაფი მოძრაობის დროს. და თქვენ უფრო მეტხანს იცოცხლებ და ამაზეა დამყარებული ცნობილი კუპების პარადოქსი, რომელმაც ერთმა კოსმოსური სივრცე გადალახა, მეორე დარჩა დედამიწაზე და ვინც სწრაფად მოძრაობდა, ახალგაზრდა დარჩა. ახალგაზრდა დარჩა და მეტი იცოცხლა, ვიდრე დედამიწაზე დარჩენილი. დიდი მადლობა ამ სასწაულების ახსნისთვის, ბატონო თემურ. დიდი მადლობა, რომ სასწაულები საჭიროა, რომ ჩოლერმა ადამიანმა იცოდეს, იმიტომ წინ დახვდება და ვერ გაიგებს რა შეასაქმე. დიდი მადლობა.